საქართველოს არ სურს უკრაინის ბედი გაიზიაროს და იბრძვის მშვიდობისთვის. ამერიკული კონსერვატიული გამოცემა ჩვენი ქვეყნის შესახებ წერს. სტატიაში ნათქვამია, რომ საქართველო მზადაა აღადგინოს პარტნიორობა ამერიკასა და ევროკავშირთან, ურთიერთპატივისცემისა და საერთო ინტერესების საფუძველზე. სტატიაში წერია, რომ უცხოური დახმარების ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ბენეფიციარი თბილისი პრაიდი იყო. USAID-ის თანხა კი იხარჯებოდა რევოლუციური სემინარებისთვის. საქართველოში დაახლოებით 26,000 არასამთავრობო ორგანიზაციაა. 153 მოქალაქეზე ერთი ორგანიზაცია, რაც გლობალურად უკიდურესად მაღალი მაჩვენებელია. თანხის უმეტესი ნაწილი მოდიოდა USAID-დან, ევროპის დემოკრატიის ფონდიდან და სხვა დასავლური წყაროებიდან, რომლებიც აქტიურად მონაწილეობდნენ კულტურულ ომში ქვეყანაში, რომელიც ქრისტიანულ სამყაროში ერთ-ერთ ყველაზე რელიგიურ საზოგადოებად მიიჩნევა. უცხოური დახმარების ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ბენეფიციარი თბილისი პრაიდი იყო, ხოლო კიდევ ერთმა ორგანიზაციამ USAID-ის თანხით ოპოზიციონერი აქტივისტებისთვის რევოლუციური სემინარები მოაწყო. საქართველოს არ სურს უკრაინის ბედი გაიზიაროს და იბრძვის მშვიდობის, სტაბილურობისა და ეკონომიკური ურთიერთობებისთვის როგორც მეზობლებთან, ასევე დასავლელ პარტნიორებთან. საქართველოს მთავრობა მიესალმა ამერიკის შეერთებული შტატების საგარეო დახმარების პოლიტიკის ღრმა ცვლილებას და USAID-ის შეჩერებას. თბილისი ფუნდამენტურად ეთანხმება ვიცე-პრეზიდენტ JD Vance, როდესაც ის მოუწოდებს ევროპელ ლიბერალებს შეწყვიტონ ჩარევა სუვერენული სახელმწიფოების არჩევნებში. საქართველოს მზადაა აღადგინოს პარტნიორობა ამერიკის შეერთებულ შტატებსა და ევროკავშირთან ურთიერთპატივისცემისა და საერთო ინტერესების საფუძველზე. დროა ჩავერთოთ გეოპოლიტიკაში ისე როგორც ეს არის გამიზნული არა ლიბერალური დემოკრატიის ექსპორტითა და არჩევნებში ჩარევით, არამედ უსაფრთხოების მნიშვნელოვანი ზომებით და ძლიერი ეკონომიკური თანამშრომლობით. რატომ გამოარჩიეს საქართველოს მთავრობა? პირველ რიგში იმიტომ, რომ მან უარი თქვა ევროპის მიერ რუსეთის წინააღმდეგ დაწესებულ სანქციებს მიერთებოდა, რის გამოც მას პუტინისტური რეჟიმის იარდიყი მიაწებეს. არ შეგეშალოთ, საქართველო არ არის პრორუსული ქვეყანა. თბილისს არც კი აქვს დიპლომატიური ურთიერთობები მოსკოვთან. რუსეთს საქართველოს ტერიტორიის 20% ოკუპირებული აქვს და ქვეყნის უსაფრთხოების მთავარი საფრთხეა.